აჭარის სახელმწიფო ანსამბლის გაფიცულმა წევრებმა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსულ კოლეგებთან ერთად დისკუსია გამართეს. სტუმრებმა ბათუმელ კოლეგებს ჯანმრთელობის გაფრთხილებისა და შიმშილობის შეწყვეტისაკენ მოუწოდეს. თუმცა მოცეკვავეები დათმობაზე წასვლას არ აპირებენ. სტუმრად ჩამოსული ქორეოგრაფები გაფიცული ხელოვანების მოსაზრებებს სრულად იზიარებენ და მიიჩნევენ, რომ სამხატვრო ხელმძღვანელის თანამდებობაზე თემურ ქორიძე უნდა დაბრუნდეს და ხელისუფლება სახელმწიფო ანსამბლის წევრებთან დათმობაზე უნდა წავიდეს. რაც შეეხება გაფიცული მოცეკვავეების პოზიციას, რომლებმაც აჭარის განათლების სამინისტროს შემოთავაზება არ მიიღეს და უწყებასთან მოლაპარაკებაზე უარი განაცხადეს, უცვლელია. ისინი გუშინ ხელმეორედ დაწყებულ შიმშილობას განაგრძობენ და კომპრომისზე წასვლას არ აპირებენ. მოცეკვავეების პროტესტს დღეს აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ უპასუხა. არჩილ ხაბაძის განცხადებით მათი მოთხოვნები უკვე არასერიოზულია და ანსამბლის ადმინისტრაცია თანამშრომელთა შესარჩევ კონკურსს სავარაუდოდ ორ შაბათს გამოაცხადებს. უნდა შეწყდეს შიმშილობა, დასი უნდა დაუბრუნდეს სამუშაო პირობას ბაზონ თემურ ქორიძესთან ერთად. მე ქალაქის ხელმძღვანელობას ვთხოვდი პედაგოგურებთან გაერთიანება საქართველოს ერისმოვნების სახელით, რომ შეუქმნან პირობა და სამუშაო პირობა და რა თქმა უნდა მათი მოთხოვნები იყოს გათვალისწინებული. არ გაითვალისწინეს ეს ჩვენი მოთხოვნები, ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ ისევ ჩვენი დასის რამოდენიმე მოცეკვავე აგრძელებს შიმშილობას და მოთხოვნების დაუკმაყოფილების შემთხვევაში ისევ ვაგრძელებთ მშვიდობიან აქციებს. დასის მოთხოვნები ერთგვარად კაპრიზულ და რაც მე ვიტყოდი ასე რომ ბავშვური მოთხოვნებით და კაპრიზებით ჩამოყალიბდა, ბოლო კიდევ რომ არ დათანხმდნენ და შეხვედრაზე არ მიდიან, ვფიქრობ ეს ბოლოში თავაზება იქნება და თუ არ დათანხმდებიან, ჩვენ ორ შაბათიდან მე ვფიქრობ თუ რა თქმა უნდა განათლების კულტურისა და სპორტის მინისტრი და შესაბამისი მოადგილეები მიიღებენ გადაწყვეტილებას, ერთად ვფიქრობ, ჩემი პოზიცია ორ შაბათიდან კონკურსი დაიწყოს.